უძილობა. როგორც მე უკვე აღნიშნე ესე დაიწყე. როგორც მე უკვე აღნიშნე ეს პრობლემა, ბევრს აწუხებს სოფლიოში და საქართველოსიც, ზოგადად რა არის ეს პრობლემა, როგორ შეიძლება როგორი პრევენციის გზები არსებობს ამისთვის, ამის შესახებ შემოგვიერთებათ მედიცინის დოქტორი, ნევროლოგიისა და ნეიროფსიქოლოგიის ინსტიტუტის დირექტორი, საქართველოს ძილის კვლევისა და ძილის მედიცინის ასოციაციის პრეზიდენტი სოფიო კასრაძე და გვეთყვის რა რჩევები საშუალებები არსებობს იმ შესაძლებლობაში. მოგესალმები. ირიქით მადლობა. ძალიან დიდი მადლობა მომზანებისთვის. მოკლედ დავიწყოთ მოდი იქიდან, რამდენი ტიპის ძილის დარღვევა არსებობს ზოგადად და რომელია ყველაზე გავრცელებული, მაშინ ამით დავიწყოთ და ყველას აღებთ. ძალიან ბევრნაირი ძილის დარღვევა არსებობს, დაახლოებით 84 რაც ცნობილია. კი. ყველაფერი არის კვალიფიცირებული. ყველაფერი არის კვალიფიცირებული და კიდევ ახალ-ახალი ემატება მათ. მაგრამ ყველაზე გავრცელებული რომელია? თქვენ სწორად მიხვდით, რომ ყველაზე გავრცელებული არის ინსომნია, ანუ უძილობა. თუმცა დაახლოებით 9000-ს აი მსოფლიოში მცხოვრები ადამიანების, მოზრდილი ადამიანების 9000-ს რაღაცა ჩივილი ინსომნიის საკითხზე აქვს. მაგრამ ყველა შემთხვევაში ინსომნიის დიაგნოზი არ ისმება. იმიტომ რომ არსებობს კიდე რაღაცა ნიშნები, რომელთაც უნდა ამოვიცნოთ, რომ ეს არის ინსომნია და ჩავერიოთ სამედიცინო კუთხით. თუმცა არ არსებობს ადამიანი, რომელსაც არ ქონდა ერთხელ მაინც ეს ეპიზოდი. მაგრამ ინსომნია, იცით რა, სერიოზული მისახედი ამ შემთხვევაში, როდესაც თქვათ ეს კვირაში სამჯერ მაინც უძილობის ეპიზოდი ფიქსირდება და ეს სამ თვეზე მეტხანს გრძელდება. თუ სამ თვეში ეს ყველაფერი ლაგდება, მაშინ ამას დროებით ინსომნიას უწოდებენ ხოლმე და ეს არ არის ისეთ სერიოზული სამედიცინო რაღაც სტრესთან, რაღაც მოვლენებთან, რელვასთან, მაშინ არ აუშავს. თუ ძირითადად ის მასტიმულირებელი სიტუაცია და ფაქტორი აღმოიფხრა, ასეთ შემთხვევაში არ აუშავს. მაგრამ ზოგჯერ სტრესი ხანგრძლივდება. ჩვენ ძალიან მნიშვნელოვანი პრობლემები ჰქონდა კოვიდის პირობებში. ფაქტიურად 2 წლიანი მუდმივი სტრესი ჰქონდათ ადამიანებს და შემდგომში უკვე კოვიდის შემდგომი პერიოდი ძალიან ხშირად იყო აი გამწვევებული ესეთი უძილობებით და შფოთვით. რა მდგომარეობა მაინც უძილობა? ნახეთ, უძილობა არის ჩაძინების გაძნელება, რამოდენიმე სიმპტომი აქვს. ჩაძინების გაძნელება, ღამე რამოდენიმეჯერ გამოღვიძება, გამოღვიძების შემდეგ ძილის შებრუნების გაძნელება, დილას ვადაზე, ანუ დროზე ადრე, 9:00-დან კიდე უფრო მეტით, ადრე გაღვიძება და დილით ისეთი დაღლილობის შეგრძნება. ამას მოსდევს დღის ძილიანობა. ზოგჯერ ვაკეთებთ ხოლმე ესე, რომ დღისით რო გვეძინება, ხანგრძლივად ვიძინებთ დღისით. რა თქმა უნდა, მე ძილის დადგომა გვეხანგრძლივდება და ირევა ეს ყველაფერი. ამიტომ მნიშვნელოვანია, რომ ჩვენი ესეთი რეჟიმი გქონდეს, ცოტა რთულია ამისი გაკეთება, მით უმეტ ისეთი სპეციალობებისთვის, როგორც თქვენია, როგორც ექიმების არის, მორიგე ექიმების არის, მაგრამ რაღაცნაირად უნდა შეუწყოთ ხელი ჩვენს თავს. სხვა შორის მე პირველად ცხოვრებაში ეს პერიოდი პირველად ამიდგა, იმიტომ რომ ყოველთვის მქონდა, რომ როგორც ბალისზე თავსდავდები 5 წუთი, 10 წუთი და ვითიშებოდი ხოლმე და ეხლა დამეწყონული გადატვირთული გრაფიკი, რეპეტიციები, ცოტა ბევრი საქმე ერთად და პირველად მომივიდა ეგ, რომ 2 კვირა დაახლოებით 1-3 საათი, 4 საათი მძინავს. და ნუ რაღაცა მედიკამენტებიც თვითნებურად მელატონინი მეგონი არ ითვლება მედიკამენტად. ხო, რისი კითხვა მინდა და რომ თვითონ აი ეს ფორმა ხო, ეხლა აირია ყველაფერი. მე ვიღაცა მითხრა, რომ ღის ძილი ამ დროს კარგია, დღედავიძინე ღამე საერთოდ აღარ დამძინე. ამ შემთხვევაში ანუ ჯერ ხო, პირველ რიგში რას გვირჩევთ, რომ ანუ უძილობის მწვავე ფორმად როდის უნდა მივიჩნიო მე ეს, რომ აი არ მეძინებ. და ასევე ღის ჩაძინება თუ იქნება, რამდენი ხანგრძლივობა რამდენი უნდა იყოს. აი თუ ეს სამ თვეზე მეტხანს გაგრძელდა, ესე იგი თქვენ უკვე უნდა მიაქციოთ ყურადღება თქვენ ძილის რეჟიმს. და წამლის მიხმარება, იცით რა, ეს მელატონინი გასაგებია, რომ არ არის ისეთ პრინციპში არის იმ ნეირონების გამააქტივებელი, რომელიც მელატონინს გამოყოფს. და მელატონინი აუცილებელი ნივთიერებაა, რომ დადგეს ძილი. და აი ძილის დადგომა, როდესაც ხანგრძლივდება, ესე იგი მელატონინი მაინდამაინც აი სტიმულაციას მაინდამაინც აქტიურად ვერ შველის. ამიტომ დღის აქტივობა უნდა მოვაწესრიგოთ. თუ დღის აქტივობა არ
მოაწეს რიგეთ, მაშინ თქვენ ყოველთვის გექნებათ შფოთვა და გექნებათ ჩაძინების გაძნელება. აი ღამეს ზოგჯერ არის ხოლმე რომ დღისით ესეთი ემოციური განცდება როდესაც გვაქვს, ღამე გვაქვს რაღაცა დავიძინე, მაგრამ მთელი ღამე ვარ, მთელი ღამე ბორგა და ესეც უხარის ხო ძილია, იცით? თავარია რომ ძილი იყოს ხარისხიანი. ჩაძინებიდან დაახლოებით 15 წუთში, აი დაწოლიდან უკვე უნდა ჩაიძინოს ადამიანმა. თუ ეს ბორგვა გრძელდება 9:00-ზე მეტყანს, მაშინ ჯობია წამოდგეთ. მართლა? კი, ჯობია წამოდგეთ, აქტიურად იყოთ, სასიამოვნო მუსიკას მოუსმინოთ, ან გააკეთოთ თქვენი სასიამოვნო საქმე, ან სასიამოვნო გადაცემას უყუროთ, ან წაიკითხოთ. აი საწყოში არ არის რეკომენდებული არც ტელევიზორის ცქერა და არც ეს გაირჩევა. მითუმეტეს გაჯეტი. ხო, გაჯეტი და ტელეფონი არა. აი ბავშვებს აქვთ ხოლმე გარდატეხის ასაკში ძალიან ხშირად წამოიფარებენ საბანს და მთელი ღამე თამაშობენ ან კიდე ლაპარაკობენ, საუბრობენ. ხო და ეს არ შეიძლება, იცით, მე დღისით ათვისება მასალის, აი სკოლის მოსწავლეებს მე უჭერთ სკოლაში, მან ჩაეძინებათ, ათვისება უჭერთ, მეხსიერება უარესდებათ. ეს ბევრ პრობლემას იწვევს. თუმცა უძილობა პრინციპში, აი ეს ინსომნიები შეიძლება თანხლებული იყოს სხვა ძილის დარღვევასთან. მაგალითად არის ესეთი სინდრომი და ეცინებათ ხოლმე, მაგრამ ძალიან სერიოზული სინდრომია, ეს არის მოუსვენარი ფეხების სინდრომი. Но როდესაც ადამიანი წვება და ჰორიზონტალურ მდგომარეობას მიიღებს და მოუსვენებს, აი თითქოს ჭიანჭველები მოდიან და თუ არა ამოძრავე ფეხი, ისე არ გადის ეს რაღაცა უსიამოვნო შეგრძნება. და ეს აი ჩაძინების რო მიდის ადამიანს, ზუსტად მაშინ მიწება მისი გააქტივება და აღვიძებს. ეს რაღაც ნევროლოგიური პრობლემაა. ძილის დარღვევა, ძილის დარღვევა, დიახ. და ამ დროს პირველ რიგში უნდა ინახოს სისხლში ჰემოგლობინის რაოდენობა და ფერიტინის რაოდენობა, ფერიტინის ნაკლებობა, რომელიც არის ჟანგბადის მიმწოდებელი თავის ტვინისთვის ყველაზე დიდი რაოდენობით მისი ნაკლებობა. და ამიტომ იწვევს ხოლმე აი ესეთ უსიამოვნო შეგრძნებებს. გარდა ამისა არის ასევე სხვადასხვა ტიპის ძილის დარღვევები, ნევროლოგიური პათოლოგიები, ინსულტის შემდგომ ძალიან ხშირად არის ხოლმე პარკინსონის დაავადებულებს ხშირად აქვთ ასეთი დემენციის მქონე პაციენტებს აქვთ ძილის დარღვევები, მაგრამ ეს უკვე ინსომნიას არ ეკუთვნის, უკვე ძირითად დაავადებასთან ასოცირებული მდგომარეობა. სხვადასხვა ჟანრის ასევე აი პრაქტიკული თვალსაზრისით რო წევხ ხშირად გირჩევენ ხოლმე რომ წაიკითხე რამე ან ლექციას მოუსმინე. ანუ ეს ყველაფერი გადავდოთ გვერდზე, ჯობია ეგზე წამოვდგეთ და აქტიურად და აქტიურად ვიყოთ. თით როგორ არის ეს ძილი ნიშნულისა? კიბატონ სასიამოვნო დადებითი ემოციები. 3 საათი რომ კითხულობ უკვე. ხო, აღარ, უკვე აღარ. იცით, აი როგორც კი იღვიძებს ადამიანი, მაშინვე იწყება ძილის ადგომისთვის ორგანიზმის მზადება. აა, საინტერესო. ძალიან საინტერესო ფენომენია და როგორც კი იძინებს, უკვე თავის ტვინი ემზადება, როგორ გამოიღვიძებს. აი არის საშუალოდ ხო 7 საათი ეს ყველა მიცი, 7-8 საათი არის ნორმალური რაოდენობა ძილის, ხარისხიანი ძილის. თორე შეიძლება 15 საათი გეძინოს და ხარის ხო იყოს ძილი. და აი თუ ნაკლებია ძილის ხანგრძლივობა, იშვიათ შემთხვევაში ეს ინდივიდუალური და იშვიათია, მაგრამ ინდივიდურია. თუმცა მე რისკები იზრდება კარდიოლოგიური პრობლემების, დიაბეტის, აი ყველაზე ხშირად ასოცირებულია ხოლმე ამ პათოლოგიებთან ესეთი ინსომნიები. ხო, როგორ უნდა დავადგინოთ? აი რა ტიპის პრობლემაა, ვის უნდა მიმართოთ? როგორ არის თუ არა ამის, ნუ რითია გამოწვეული უძილობა? აი ეს ალბათ მთავარი მაინც ეს არის, რომ პრობლემა დადგინდეს, რომ რამ გამოიწვია ეს. ზოგადად არის ფსიქიკური პრობლემა და მეთან ხოლმე უფრო ხშირად ასოცირებული. მაგრამ არსებობს დღეისათვის საბედნიეროდ საქართველოში ესეთი ძილის ცენტრები, რომლებშიც მუშაობენ კვალიფიციური ექიმები, რომლებიც ძილზე მუშაობენ კონკრეტულად. აუცილებელია ერთხელ მაინც ნორმალურ სპეციალისტთან კონსულტაციის გავა, იმიტომ რომ ყველაფერი უნდა ამოიყაროს. გამომწვევი მიზეზი, ანუ ეტიოლოგია, ძილის ესეთი რეჟიმის სპეციფიკა, რამდენჯერ უგრძნობს ღამეში, სულ ყველაფერი უნდა შეიკრიბოს. შემდეგ უკვე არის სპეციალური კითხვარები. ძილის ხარისხის შესასწავლი, დღის ძილიანობის შესასწავლი, ეს არის სკრინინგ კითხვარები.
ძვირადღირების სკრინინგ ინსტრუმენტები, რომლითაც უკვე სპეციალისტი ადგენს, რომ ის ძვირადღირებული გამოკვლევები საჭიროა კიდევ დასადასტურებლად ამ დიაგნოზის, თუ საკმარისია ეს ყველაფერი და მე შემიძლია რომ დამნიშნო უკვე მკურნალობა. თუმცა მკურნალობის დანიშნვამდე ჩვენ ყოველთვის ვურჩევთ ხოლმე ადამიანებს, რომ დაახლოებით 80% ეს ნორმალური დღის რეჟიმის მოწესრიგებით და ნორმალური წესიერი ადეკვატური რჩევების მიცემით გვარდება ხოლმე. თუ ეს ყველაფერი არ მოხერხ და მაშინ უკვე გადავდივართ დიღჩარებაზე და აი ეს თვით მკურნალობა ხოთეშორის მედიკამენტებით და არა ვთქვათ მელატონინით არ არის რეკომენდებული, იმიტომ რომ მერე ერთს მეორე ემატება, მეორე წამალი აღარ ყოფნის მესამე და უკვე ის თავის გვერდით ეფექტებს იწვევს და უძილობას ისიც იწვევს. სხვათაშორის აი ჩემ შემთხვევაში ხო შემინელდა რაღაცა რეაქცია იყო ეგეთი რაღაცა, რომ ვერ რეაგირებდი. ძალიან ტვინი, ძალიან აი რო წვებოდი ზუსტად იგივენაირად აქტიური იყო ტვინი, როგორც მთელი დღის განმავლობაში აი სამუშაო პროცესში. და ხშირად ადამიანები არიან, მე მაგალითად ნათესავი მყავს, რომელსაც სულ ვიცნობ, რომ არაზრუს არ ძინავს. ანუ ვიცი, რომ აი 2 საათი ჩაიძინებს, მე გაიღვიძ ღამის განმავლობაში. და ამან რა შეიძლება როგორ გართულებამდე შეიძლება მიგვიყვანოს ამ უძილობამ და ის რა პრობლემები შეიძლება გამოიწვიოს, როგორც მენტალურად ისევე ცენტრალური ნერვული სისტემის პრობლემები, კარდიოლოგიური პრობლემები, ნეიროენდოკრინული ცვლილებები. ცით ძალიან ხშირად კი რა ძირითადად ძილში ისეთი ფუნქციები, ისეთი მოქმედებები ხორციელდება ჩვენ თავის ტვინში, რაც დღისით არ ხდება. ამიტომ ჩვენთვის ძილი არის აუცილებელი ფენომენი. და თუ ეს არ ხდება, მერე ჩვენ აუცილებლად გვექნება, ნახეთ, მეხსიერება, რომ ჩვენ საუბრობთ ხო და ეს ყველაფერი მე უკვე უნდა გადავიტანო უფრო ხანგრძლივ მეხსიერებაში, დღეს რა ვთქვი, რომ ის შევხვდი, რა ვგენი და რა ზედმეტი ამას ამოვყრი უკვე ჩემი მეხსიერებიდან. აი ეს გადამუშავება ზუსტად ხდება ძილში. ძილის რაღაცა მნიშვნელოვანი რო იყრება, მაშინ რა უნდა ვთქვა? ძილი უნდა მოვაწესრიგო. მნიშვნელოვანი, რაც თქვენთვის მნიშვნელოვანია, ყოველთვის დაიხსოვნა. ყოველთვის და თუ თქვენ ძალიან გადაღლილი ხართ, ემოციურად დაღლილი ხართ, შფოთვა გაქვთ, ასეთ შემთხვევაში უკვე ის მეხსიერება, ზუსტად ის გადატანის პროცესი ნელდება, ან კიდე ფერხდება და ამიტომ ვეღარ დაიხსოვნებთ. ამიტომ პერიოდულად დასვენება არის აუცილებელი. აუცილებელი. დასვენება აუცილებელი, ძილიც მნიშვნელოვანი. ძილი ძალიან მნიშვნელოვანი კომპონენტია. ფაქტიურად ჩვენ მესამეთ ჩვენი ცხოვრებისაც ძილში ვატარებთ. ეს რომ იყოს ზედმეტი, ესე არ შეიქმნებოდა სამყარო, ხო? ეს არის აუცილებელი ფენომენი და ძალიან კარგია, რომ დღეს არსებობს ამდენი ცენტრები საქართველოში, რომლებიც ბევრი არ არის, მაგრამ საკმარისია. თუმცა იცით, ეს უფრო სამედიცინო მიმართულება, უფრო გვიან განვითარდა, ვიდრე საბაზისო. ჩვენ კვლევები უფრო მეტი გვაქვს. ძალიან ცნობილი ადამიანია იყო ბატონი თენგიზონიანი, რომელმაც დააარსა ეს ძილის ლაბორატორია ფიზიოლოგიის ინსტიტუტში და დღესაც აგრძელებს მუშაობას ეს ლაბორატორია. საკმაოდ მაღალი დონის და საკმაოდ აქტიური მეცნიერები არიან. მიხარია, რომ უკვე აი ესეთი ურთიერთობა ყალიბდება ჩვენ შორის და ჩვენ პაციენტები მიმეხებით. და ბოლოს ესეთი კითხვა, მაგიზრდება თუ არა ასაკის მატებასთან ერთად უძილობის? იმიტომ რომ მე მაგალითად მახსოვს, რომ ბებია უკვე ბოლოსკენ ცოტა ეძინა და თითქოს ნუ თვითონ ამბობდა, რომ ყოფნიდა. არის თუ, თუმცა ჩაძინებები იყო ხშირი, ხო, ასაკში ხშირად ხედავ დღისით მიძინებულ მოხუცებს. აი არის თუ არა რამე სტატისტიკა და რასთან არის ეს დაკავშირებული? ზოგადად ასაკთან მიმართებაში, აი ბავშთა ასაკში ხანგრძლივია ძილი, მე გარდატეხის ასაკში უფრო ხანმოკლე ხდება, მოზრდილობის ასაკში კიდევ უფრო კლებულობს და მოხუცებულებში მცირდება. მცირდება, იმიტომ რომ ტვინით მისი ფუნქციონირებაც ისე აქტიური არ არის, აქტიურად აღარ გვინდა ყველაფრის დამახსოვრება, აქტიურად აღარ მუშაობს ჩვენ ტვინი. ამიტომ ძილის პროცესი თანდათან ძილის ორგანიზმ ნაკლებად ჭირდება. ანუ 11-დან 2-მდე ძილი მგონი როგორც ყველაზე მნიშვნელოვანი ფაზაა, ხო, როგორც ამბობენ. აი იცით როგორ არის ძილში რამოდენიმე ფაზა და ყველა ძალიან მნიშვნელოვანია. თუმცა ამბობენ რომ დაიძინო დღეს, რომ გაიძინო, ხო, და რა არის ოპტიმალური საათები ძილისთვის? აი როგორც
რესტორან გითხარით, ეს დაახლოებით არის 7 საათი, ხო, 12-დან 12-მდე რომ დაიძინებთ და დილას მე ადგებით. მაგრამ არსებობს კიდე ზოგიერთი უფრო გვიან იძინებს ხოლმე, იმიტომ რომ ისინი უფრო აქტიურები არიან, ცოტა გვიან და დილას უფრო გვიან იძინებენ. და ამათ ჭოტს და ბუს ხოლმე და ტოროლას ტიპი. მე მაგათაც ტოროლას ტიპი ვარ. ჩემი ოჯახის ერთ-ერთი წევრი მაგათაც ბუს ტიპი. ძალიან დიდი მადლობა. ძალიან დიდი მადლობა, ეს არის ამოუწურავით ნამდვილად, მაგრამ ძალიან საინტერესოა. ჩვენ ძალიან გვიხარია. ძალიან დიდი მადლობა, ჩვენ ძალიან გვიხარია თქვენი.